საქართველოს პირველობაზე მკლავ ჭიჭი, რომელიც ქალაქ თბილისში გაიმართა, ოზურგეთელმა დავით თენიაშვილმა პირველი ადგილი მოიპოვა. საქართველოს პირველობაზე მკლავ ჭიჭი, რომელიც ქალაქ თბილისში ჩატარდა, ოზურგეთიდან ექვსმა სპორტსმენმა იასპარეზა. მიუხედავად იმისა, რომ მკლავ ჭიდელთა გუნდი სულ ახლახან შეიქმნა მწვრთნელების გიორგი რუსიაშვილისა და ზურაბ თავბერიძის ხელშეწყობით, მძიმე წონით კატეგორიაში მარჯვენა ხელით თენიაშვილმა პირველი ადგილის დაკავება შეძლო და ოზურგეთში მედლით, დიპლომითა და თასით დაბრუნდა. ძალიან გახარებული ვარ, რომ საქართველოს ჩემპიონი გავხდი. ძალიან დიდი სტიმულია, იმიტომ რომ ასე მოკლე მანძილში არ არის ოლი გახვიდე და პირველი აიღო. აწერი მედი მაქვს, რომ მარცხენაშიც ავიღე პირველ ადგილს. ეს იყო პირველი პრეცედენტი ოზურგეთისათვის, რომ ოზურგეთს ყავს კლავჭიჭი ჩემპიონი, საქართველოს ჩემპიონი. ასევე იყო ბიჭები მათთან ერთად, რომლებმაც წარმატებულად იასპარეზეს. 2-3 მოგება თითქმის ყველამ გააკეთა და ასე რომ გახარებული ვარ და ჩვენ ეს კიდე გვაძლევს იმის საშუალებას, რომ კიდე უფრო ვივარჯიშოთ, კიდე უფრო გავძლიერდეთ და კიდე უფრო წარმოვაჩინოთ თავი. ამ დროისთვის მკლავ ჭიდელები ახალი გასვლისთვის ემზადებიან, კონკრეტულად კი საქართველოს პირველობაზე, რომელიც ქალაქ ბათუმში აპრილის შუა რიცხვებში გაიმართება.